ნარდი, შაში, მკლავჭიდი და მჯდომარე ფრენბურთი. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღესთან დაკავშირებით საქველმოქმედო ასოციაცია გურიას ორგანიზებით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა შორის გურიის მეექვსე ჩემპიონატი სპორტის სხვადასხვა სახეობაში გაიმართა. ღონისძიების მიზანი შუშუმო პირთა მრავალმხრივი ნიჭის წარმოჩენა, მათი საზოგადოებასთან ინტეგრაცია, ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია და, რაც მთავარია, მათი უფლებების დაცვა გახლდათ. ჩემპიონატში მონაწილეობას ღებულობდა სამივე მუნიციპალიტეტის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები. სპორტული ასპარეზობები ძალიან საინტერესოდ, აზარტულად და მხიარულად წარიმართა. ღონისძიებას სამხარეო და ადგილობრივი ხელისუფლების, ასევე მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს წარმომადგენლები დაესწრნენ. ჩემპიონატზე ასევე იმყოფებოდა საქართველოს ეროვნული ფრენბურთის ფედერაციის პრეზიდენტი. გუნდურ ჩათვლაში პირველობა არავის დაუთმო ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გუნდმა, რომელსაც დავით ჟღენტის გარდამავალი თასი საქველმოქმედო ასოციაცია გურიას ხელმძღვანელმა რომან ლომაძემ გადასცა. სახეობების მიხედვით საპრესო ადგილები ასე გადანაწილდა: ნარჩი და შაში პირველი ადგილები ლანჩხუთელმა კობა ჩხაიძემ და საბა ვარდოსანიძემ დაიკავეს, კლავჭიში ფირუზ მარკოიძემ, მჯდომარე ფრენბურთში კი პირველი ადგილი თბილისის არმიას ერგო. საპრიზო ადგილებზე გასული სპორტსმენები თასებით, მედლებით, სიგელებითა და ფასიანი საჩუქრებით დაჯილდოვდნენ. რეგიონში გაიმართა შეზღუდული შესაძლებლობების პირთა დაცვის დღესთან დაკავშირებული სპორტული ჩემპიონატი, ეს იყო რამოდენიმე სპორტის სახეობაში, რამაც კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ არ არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები. მინდა მიულოცო ყველა მონაწილეს, ასევე გამარჯვებულებს დღევანდელი დღე და მინდა უსურვო ჯანმრთელობა, წინსვლა და წარმატება. მოხარული ვარო დღეს, ამ დღეს აქ ვატარებ, ვნახე ამდენი სპორტული შეჯიბრი, ვნახე შეზღუდული შესაძლებლობის პირების ასეთი აქტივობა, რაც მართლა იყო გასაოცარი მათი შემართება. პირველ რიგში მივულოცავ დღევანდელ დღეს, ვუსურვებ მათ ჯანმრთელობას, ბევრ წარმატებას და ვუსურვებ, რომ ჩართულები იყვნენ ჩვენს ყოველდღიურ სოციალურ ცხოვრებაში, ჩვენს საზოგადოებაში უფრო აქტიურად. მადლობა ორგანიზატორებს, ოზურგეთს, ლანჩხუთის წარმომადგენლებს, ყველა ყოფილს, ჩამოსულებს, უმრებს დაჯილდოებისთვის დიდი მადლობა ყველას. მიუხედავად პანდემიისა, მიუხედავად რთული სიტუაციისა, შევხვდნენ ერთმანეთს და რაღაცა ერთი დღე, ასე ვთქვათ, დიდ ღონისძიება და დღესასწაულად აქცია.